Ogesalmo bit megobrebo, chamovedi, Florenciashi, ak samidre gavcherdebi da mere isev Romshi daubrundebi da sabolod gamouprindebi Tbilisisken. Ეხა ვიმყოფები გალერეა აკადემიასთან, ვიარ იკასოლის ქუჩაზე, სადაც ეკიხედავ რამდენი ტურისტია. შემდეგ ახლოსაც განახებ შესასვლელში რა მხელარი გიარი. 2 საათზე გვაქვს შესვლა, 9:30 საათადრე მოვედით და ნუ თავარი ის არის, რომ რასაც უყურებ, იგი ძალიან მალე გადის. ერთი მხრიდან შედიხარ აქედან, მეორე მხარეს შესასვლელია აქედან. Არც ისე ბევრი ხალხია, უფრო მეცველოდი მართალი გითხრა. Თან ხალხი მალმალე შედის. Თუ არ ვთები 4 შესასვლელი აქვს. ჩვენ აი აღე რაკეთ ველოდებით. დღეს კვირა დღეა, შესაბამისად ძალიან ბევრი ხალხია. Თან ვიწრო ქუჩა არის და შესაბამისად ხალხი არ ეტევა. მართალი გითხრათ, კარგი ის არის, რომ საათობრივად შემსვლელებს სხვადასხვა მხარეს აყენებენ და აი ეს პერსონალი ჩემი აზრით ძალიან ჭკვიანურად იქცევა. ეს გალერეა აკადემია, ცნობილი როგორც დავითის სახლი. აქ ინახება ფლორენციელი მხატვრების ნამუშევრები მე-14-მე-16 საუკუნის შუალედში. მათ შორისაა გენიალური პიეტა, რომელიც მეცნიერულად არ არის დადასტურებული, რომ ის ნამდვილად მიქელანჯელოს ეკუთვნის. ეს კი ყველასთვის ცნობილი დავითია. ის შეიქმნა 1501-1504 წლებში. დავითი თავდაპირველად შეკვეთილი იყო როგორც 12 წინასწარმეტყველის ქანდაკებიდან ერთ-ერთი, რომელიც უნდა დამდგარიყო დუომოსთან. მაგრამ ამის ნაცვლად დაიდგა პიაცა სინიორზე და მოგვიანებით გადაიტანეს გალერეა აკადემიაში. აი მთავარი ეკლესია და გვერდზე სარის სამრეკლო, ესე რომ თქვა, შეხედეთ რა მხელა, უფრო მაღალია ვიდრე თვითონ ეკლესია და როგორი შთამბეჭდავია, შეხედეთ. ლამაზესია მართლა. ძალიან ბევრი ხალხი ტრიალებს აქ გარშემო, მაგრამ ერთ დიდ სივრცეში არის მოქცეული გალერეა აკადემია, უფიცის მუზეუმი და მრავალი ბაზილიკა აი აქ გარშემო, სულ რაღაცა ალბათ 2 კილომეტრის რადიუსში სულ აი ესეთი სანახაობებია რა. აი ჩემი აზრით ფლორენციაში რო ჩამოხვათ აი ეს ადგილები სულ ფეხით უნდა მოიაროთ, არ არის საჭირო რომ აქ ტრანსპორტით იმოძრაოთ, მიუხედავად იმისა რომ თვითონ პატარა ქუჩებში ტრანსპორტი დადის. მართალი გითხრათ, ზოგადად გეგმავ ხოლმე სულ რა მიმართულებით ვივლი. ჩვენს ვიდეოებში ეს ყოველთვის დაგეგმილია, თუმცა ფლორენციის შემთხვევაში აი ხა გადავწყვიტე, რომ დღეს გამოსვლისას რომ ფეხით რაც შეხვდება გზად ის მოვინახო. სულ რაღაც 200 მეტრი გამოვიარე და ეხლა ვიმყოფები ფლორენციის ერთ-ერთ ულამაზეს მოედანზე, დელა სინიორიზე. აი ესე გამოიყურება აქაურობა. უკან ვეკიოს მუზეუმი და წინ გარი ულამაზესი ქანდაკებები, ცნობილი ნეპტუნის შადრევანი, რომელსაც ახლოდანაც განახებთ.
კაგე დაუთის ქანდაკება და ბევრი საინტერესო და ლამაზი ისტორიის მქონე სკულპტურები აქვს. ნეპტუნის შადრევანი დააპროექტა ბაჩიო ბანდინელმა, მაგრამ შექმნა ბართოლომეო ამანატი 1560-1574 წლებში. ის შეუკვეთა კოზიმო პირველმა, ფრანჩესკო დე მედიჩის ქორწინების აღსანიშნავად ავსტრიის ჰერცოგინია ჯოანასთან. ის წლების განმავლობაში დაზიანა და 2019 წელს ჩაუტარდა ძირითადი რესტავრაცია. პიაცა სინიორიზე დგას მიქელანჯელოს დავითის რეპროდუქცია დედანის ადგილზე და კიდევ ბევრი სხვა ნამუშევრები. კოზიმო პირველის პერიოდში დაიდგა გენიალური ქანდაკება პერსევსი მედუზას თავით, რომელიც შექმნა ბენვენტო სელინმა 1545-54 წლებში. ეხლა კი კადრში ხედავთ მედიჩის ლომის ქანდაკებას და ჯამბოლინიას მიერ 1579-1583 წლებში შექმნილ შედევრს საბინელი ქალების გაუპატიურება. ძალიან მიხარია, რომ იტალიაში მოგზაურობისას ერთი კვირის მანძილზე ამინდები საერთოდ არ გაფუჭებულა, სულ მზიანი და ნათელი დღეები იყო, რაც გადაღებისთვისაც მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, და ხელს უწყობს ამ ყველაფერს. აი, თქვენთანაც კადრებში ხედავთ, როგორი სილამაზეებია გარშემო. და რაც ფლორენციისთვის დამახასიათებელია, აი ამ ქუჩებზე გარშემო ულამაზესი ადგილები, ულამაზესი კათედრალები, მუზეუმები და შიგადაშიგ ყველა ფეხის ნაბიჯზე ხდება ბრენდის მაღაზიები. აქ შეხვდებით ყველანაირ ბრენდის მაღაზიებს, რაც შეიძლება იყოს კოსმეტიკიდან დაწყებული კასასთვის დამთავრებული. ასე რომ შოპინგის მოყვარულებისთვისაც ეს ადგილი მართლაც ამოთხეა. ფლორენციაშიც დავაგემოვნოთ პასტა და ნახოთ აბა როგორი იქნება. ვიზუალურად რავი, კარგად გამოიყურება ჩემთვის. ვიზუალი და გამომდინარე ცოტა მეც ველოდი, მაგრამ ვერ ვიტყვი რომ გემურია, მართლა გემრიელია, მაგრამ ძალიან სუყეა რაღაცნაირად. ჩემთვის ზედმეტად სუყეა, მაგრამ გემრიელია რაღაც. რაღაცა ყველის ნაკლებობაა აშკარად, აი ეთქობა კიდეც. მეტი ტომატის სოუსია უბრალოდ, აი ყველი რომ მეტი იყოს, ბევრად კარგი იქნება. ეხლა ვარ რინაშენტეს მეხუთე სართულზე და შეგიძლიათ გვენს გასინჯოთ ფლორენციაში, როცა მოხვდებით. აი გამოვედი რინაშენტედან. მართალი გითხრათ, მომეწონა პასტა არ იყო გადასარევი, ანუ ამაზე ბევრად უკეთესი პასტების მიჭამია, მაგრამ რომთან შედარებით უფრო გაამართლა აქაურმა პასტამ. მართალი გითხრათ, გუშინ ფლორენციაში კიდევ ერთ ადგილზე პიცა ვჭამე და იქ საერთოდ დაგემოვნების სურვილი კი არა, არაფრის სურვილი არ მქონდა, იმიტომ რომ ძალიან დახლილი ვიყავი და თან პლუს ისეთი ადგილი იყო, სადაც ვერ მოახერხებდი ჩაწერას და მართალი გითხრათ, საერთოდ არ მომეწონა იქაური პიცა. მაგრამ რინაშენტეს მეხუთე სართულზე მშვენიერი პასტაა, მარტივი, ბაზილიკით, ტომატის სოუსით და გემრიელი ყველით. ასე რომ რინაშენტეს ტერასაზე შეგიძლიათ, როცა მოხვდებით ფლორენციაში, ახვიდეთ პიაცა რესპუბლიკაზე მდებარეობს ეს ადგილი, დიდი სავაჭრო ცენტრია და მის მეხუთე სართულზეა ტერასაზე ეს კაფე. ისე ვაგრძელებ დაუგეგმავად სიარულს აი ვიწრო ქუჩებში, რომელიც ჩემთვის ყველაზე მომხიბლავი იყო იტალიაში. ის ესთეტიკა, რაც თავისთავად იტალიურ კინოშია, რაც მე ყველაზე ძალიან მიყვარს, ფელინიდან დაწყებული, პაზოლინი, ანტონიონი. ჩემთვის მთელი სტუდენტობა, მთელი ეს პერიოდი დაკავშირებულია იტალიასთან და იტალიურ კინოსთან, რაც თავისთავად
ჩემი ოცნება იყო, რომ აი ამ ქალაქებში, სადაც ისინი თავიანთ ფილმებს იღებდნენ, მე ვლო აი ესე როგორც დღეს დავდივარ. ახლა ვიმყოფები პიაცა კროკეზე, ულამაზესი მოედანია, თუმცა ტურისტებისთვის ნაკლებად ცნობილია, როგორც ჩანს, იმიტომ რომ ხალხი საერთოდ არ არის მართალია, აცივ და წვიმას აპირებს და შეიძლება მაგიტომაც, თუმცა მაინც არავინ არ არის, მიუხედავად იმისა, რომ ფლორენციაში ვართ, აი ჩემს უკან კი სანტა კროკეს ულამაზესი ბაზილიკა. ნახეთ რა ლამაზია და ნახველი თითქმის არ არის. მარცხენა მხარეს დანტე ალიგიერის ღვთაებრივი კომედიის ავტორის ულამაზესი ძეგლი. შეხედეთ რა ლამაზი არის უბრალოდ და როგორ ამშვენებს ამ ეკლესიას. აი რატომა ცომი ემრიელია, ყველი არ არის რა სწავარია ცოტა. საღამომშვიდობისა მეგობრებო, დამღლელი დღის შემდეგ დავბრუნდი სახლში. ეხლა ჩემს ქუჩაზე ვიმყოფები, ფლორენციაში ვარ, როგორც მოგეხსენებათ. დღეს ნახე მიქელანჯელოს დავითი, მიქელანჯელოს სხვა ნამუშევრებთან ერთად და მოვიარე ფლორენციის ძალიან დიდი ნაწილი. არნოს ნაპირებზე გავისეინი რა თავარია და ის ულამაზესი ადგილებიც ნახე, რომელიც ჩემთვის ყველაზე საინტერესო იყო. უღმე სიმადლობა, რომ ჩემ გვერდში ხართ და კიდევ ბევრ საინტერესო ადგილს ვნახავთ. ეხლა კი დამღლელი დღის შემდეგ, რა თქმა უნდა, სუპერმარკეტში შევიარე უკვე წაღან, ლოდები მოვიმარაგე და დღეს გამტვირთვა აუცილებელია ჩემთვის.